Мобилури лаборатория битанамедрове мартвис мацивреби да саставло гадасамзадебели центрები ამ დაპირებით დასაქმების министри პატა ტრაპაიძე ლანჩხუთში ჩოჩხატის მოსახლეობას ესტუმრა. Министрის თქმით, ყველას ვისაც მიწა აქვს დასაქმებულად ითვლება და მას სახელმწიფოს დახმარება მხოლოდ მიწისკვლევით სამუშაოებში შეირდება. ტრაპაიძე ძირითადად სასოფლო-სამეურნეო საკითხებზე ისაუბრა, თუმცა მოსახლეობის კონკრეტულ შეკითხვაზე თუ როგორ მოხდება მათი დასაქმება პასუხი ვერ გასცა. Ადგილობრივების თქმით, ეს წინასაარჩევნო დაპირებებია, რომლის შესრულებისას ნაკლებად შერათ. Ყველაზე მთავარი არის ის, რომ უშუალოდ მათგან ვიგებთ იმ პრობლემებს. Მეორე ის, რომ ჩემთვის ნამდვილად გასაგები გახდა, რომ სოფლის მეურნეობაში მათი ახალი ტექნოლოგიებით დასაქმება მთლიანად თუ არა ძალიან დიდი ნაწილით შეამცირებს უმუშევრობას. აი ეს არის წინასაარჩევნო კამპანია, მეტი არაფერი. Ქართლ ჩვენ გლეხები ვარ და გლეხს უნდა წეგანკი გავიმეორებ კიდევ რომ ცოტა რამე რომ მიეხმაროთ. გზა არ გვაქვს. ამ შუქისებას გაწვალებული ვარ და გვამართლა საუბრობა სულ ამ შუქს გზას და 21 საუკუნეში.